Давай, давай, я калбру выехал, а мы вырвемся сейчас. А мы сказали, что машины, но у нас могут быть машины. Машины, да, и пану сострадать. Где ты, я тут вот там, я тут вам вон. Даже жилубак, жилубак, тут часа реши. Сищак цеве бияк, зеда пирули трамвак. Окна бияк, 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 концерти замуж. И кем, и чеве, ахлю сэмью иди, да, акарис, да. Როგორც ჩანს, აქციის დასრულების შემდგომ, მაშინ როდესაც ხალხი უკვე ფაქტობრივად დაშლილი იყო და ქუჩებში ფაქტობრივად არავინ არ იყო სამქის ახალგაზრდას, ჩვენ თანამოქალაქეს თავს დაესხნენ 30 პირი, აბსოლუტურად ყოველგვარი მიზეზის გარეშე, არანაირი ნარჟაფერი საუბარი არ ყოფილა, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან სასტიკად ნაცემენ ჩვენ ახალ საავადმყოფოში. Savarodot mas შესაძლოა ტვინი შეერყევაც გქონდეთ. Самотковоч ძალიან დაშნებულები ექიმები, რომ პოლიცია, ანუ ზეწოლა არ განახორციელოს შემდეგ.